Парламентма национальный мозговый схватлен мартвелобашь осадло политикури шепасеба мистес. Схрамети майси сахалхо мозговый самартленоба унда ахтес калилоба земигебул резолюция за парламентмам жилоба укодайтро. Организация опели политпатим ребиадамиани суплеба бистуи стамждо маризганс хадебит. Имшем тхошту ахалхели суплебаши арахмачин деба политикури небатат ине хели суплебиск медебсата надоше пасеба армиятема кваганаши самартленоба сяхтгенези саубарит армоуд генелия. Нанака кабатизганс хадебит арай Тидапирабис мюхедават Иванишвилис мтауробис цхрату яни мртвелобис периодчи вертерт адамянма шелахули уфлебебис агдгена вер шецло. Имис мюхедават ром Саакашвилис гундис хелисуфлебаши қопнис пиробебши хшири иго патимребис цамебис конебис чамортмебис политикури нишнит девнис дациокебиса да мотқуебис шемтхвебеби. Ром давинахот ак ту ара дгевандел парламентс политикури неба имиса ро шефасеба мицэс ам периодс да шефастес политикурат ра иго эс. Чвен цхрат Камалубаши голубоден роз, а картоло его демократии шукурат. Уда саулетидан ту квакнешигдидан. Реалоба его абсолютурат сва. Аеха да им реалобас, ром кваканаши его цамеба да гирсеби шемлахави мокроба. Кваканаши его тоталури твалтвали да мигурадеба. Тквенецит ро парламент ма цно политпатим ребиса да политдевнилебис арсебоба. Рац ахсеве имас нишнавс ро кваканаши его политикури нишнит девна да дапатим реба. Эс арцерти арари дамахасиятебели демократии Политикури шефасеба, титон режимис, мемпикропром, еще созребелия резолюции, адгенилебит, райми формит, парламент исмир мухтес. Чвен практикула там виси, сапудзоли шеукмендит, роцет политикури патим ребисагиареба мухта, парламент исмир, если мы снижнам сром, если кой манчорис политикури шефасеба, цина цала добрый режимис, тунца, შესაძლებელი ასევე კომიტეტმა იმუშაოს კონკრეტულ დასკვნაზე, სადაც ასახული იქნება გარკვეული სამუშაო შესრულების შემდეგ, სწორედ პოლიტიკური შეფასება, რა ტიპის ძალადობებთან, რა ტიპის რეჟიმთან ჰქონდა საქმე, როგორი იყო უსამართლობის მასშტაბი. ხელისუფლების რეზოლუციაზე მსჯელობის ნაცვლად ქმედითი ნაბიჯების გადადგმას და ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე ზრუნვას ურჩევენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. ისინი ინიციატივას სერიოზულად არ აღიქვამენ და რეზოლუციაზე ხელმომწერთა წარსულს იხსენებენ. ადამიანები, რომელთა სახელთან არის დაკავშირებული ძალიან მძიმე период საქართველოს историяში, ай нана Какабадзестан да Китовантан, Тбилисис Грева, სხვადასხვა парамилитарული დაჯგუფებების მონაწილეობა და შემდეგ, ну დღეს ითხოვენ გასამართლებას იმ პერიოდის, როდესაც საქართველო მოახერხა და ჩამოყალიბდა სახელმწიფოდ. Да იმ პერიოდის რომლის განმავლობაში 10-ჯერ გაიზარდა მაგალითად ქვეყნის ბიუჯეტი. Ჯობია ხელისუფლებამ ყურადღება მიაქციოს ეკონომიკურ პრობლემებს, უმუშევრობას და ასე შემდეგ, ვიდრე რაღაცა აბსურდით იყოს დაკავებული რა. აბსურდში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ რა. რეზოლუციაზე ხელმომწერი სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი რეჟიმის გასამართლებას ითხოვს და აცხადებს, რომ ის უკანონო ქმედებები, რაც სისტემატურად ხდებოდა, დაუსჯელი არ უნდა დარჩეს. პოლიტიკურის გარდა სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე საუბრობს დღეს სასჯელო აღსრულების მინისტრი. ქვეყანაში, სადაც ადამიანის უფლებები არ არის, სადაც არ არის სასამართლო, სადაც მედია იყო ზეწოლის ქვეშ და არ იყო თავისუფალი, სადაც ადამიანებს უბრალოდ ტელეფონზე ლაპარაკის ეშინოდათ, უნდა ყოფილიყო გულაგის ტიპის ციხები, ამიტომაც ჰქონდათ გულაგები, სადაც ადამიანს სუნთქვის საშუალებაც კი არ ჰქონდა. Ცხადია, რომ ეს იყო იმ სამართლებრივი, მახინჯი სამართლებრივი სისტემის ნაწილი და ის სისტემა უნდა გასამართლდეს და ციხეების тема არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი აი ამ რეჟიმის გასამართლების. ჯერჯერობით უცნობია, როდის გაგრძელდება საკანონმდებლო ორგანოში რეზოლუცია ზემშელობა, თუმცა ცნობილია ის, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები არც მომდენო საკომიტეტო მოსმენაში მონაწილეობას არ მიიღებენ. ასევე უცნობია, რა შეფასება მიეცემა წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდს.